Чвени шоу! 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 საღამოს შეძლებსაც ვიფასო მეგობრებო, მოგესალმება ჩვენი შოუ და მისი წამყვანი გია ბაღაშვილი. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ზურაბ ერიკაშვილს ეძღვნება. ჩვენს უსაყვარლეს და უნიჭიერეს ბერიკას. მადლით, სიკეთითა და სიყვარულით აღსავსე ადამიანს, რომელმაც მიუხედავად ასე ნაადრევად წასვლისა, მოასწრო და თავისი ღირსეული ადგილი დაიმკვიდრა თეატრშიც, ესტრადაზეც და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თავის უსაყვარლეს მაყურებელთა გულებშიც. იყო უაღრესად გულწრფელი, ნაღდი, ალალი, გამგები, გამტანი, მიმტევებელი. ჭირში თულ ხინში გვერდში მდგომი და თუ ამ ყველაფერს ერთ სიტყვაში მოვაქცევთ, ზურა იყო ღვთისნიერი კაცი. როგორც შექსპირი ბრძანებს, ის კაცი იყო, ვით შეშვენის კაცსა კაცობა. ჩვენი მამები ჩვენს დაბადებამდე მეგობრობდნენ და ბუნებრივია, მე და ზურაც ბავშვობიდან მოვყვებოდით ერთმანეთს. ასე რომ მასზე საუბარი უსასრულოდ შემიძლია. მაგრამ რადგან დღევანდელ გადასემაში მისი მეგობრების მონაწილეობენ, მე როგორც მასმინძელი ჯერ მათ დაუთმობ სიტყვას, მანამდე კი მინდა ისიც აღვნიშნო, რომ ზურა იყო ქართული პოეზიის ჩინებული მცოდნე და შესანიშნავი დეკლამატორი. თუმცა ერთი ლექსი, რომელიც მას გამორჩეულად უყვარდა, სცენიდან არასოდეს აუკითხავს. ეს გახლავთ ცნობილი სახალხო მთქმელის იოსებ ბაიაშვილის ლექსი. ნება მიბოძეთ, დღევანდელი გადასემა სწორედ ამ ლექსით დაიწყო და იგი ჩვენი ზურას ხსოვნას მიუძღვნა. არ დაიდარდო სიკვდილი თავი ნუშაგნანდებისა, სულ ყველა წარმავალია რაც ქვეყანაზე ჩნდებისა, უხილავ ძალა ბატონობს, არ არის ჩვენი ნებისა, არც ცოდვებს უჩანს საზღვარი, არც მადლით აიფსებისა, მოვსულ ვართ, ისევ მივდივართ, მხოლოდ სახელი რჩებისა, სახელს ვერ აღკლავს სიკვდილი, ვერც სიმრავლეს ფობს წლებისა, საუკუნეთა გზას იკვლევს კელაპტრა თაინთებისა, სამზეოს სულით უკვდავნი თითებზე დაითვლებისა, მათ შორის შენი სახელიც არასდროს წაიჩლებისა. ჩემო სამშობლო, შენი მეკოლე ვარ, შემოვდგი ფეხი ვარ მომლოცველი, თვითეულ მოძმის გადამკოცნელი, ხალხო ქართველო, შენ გაიხარე, ბედნიერების ვარ მომლოცველი. ხალხო გიმრავლოს, კერი საკუნები, ხალხო აივსე მიწის ბარაქით, სულ მჩქეფარებდნენ დაუშრობელად შენი რიონი, მტკვარი, არაგვი. სამშობლო, შენი კერის მეკოლე ვარ, შენი ლამაზი მიწის მკოცნელი. მადლობ და მიყვარხარ ყველანი. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ძალიან გული მტკივა. მე რამდენი გადაცემა უნდა იყოს ესეთი სევდიან. ზურიკო შემოქმედება იყო, ზეიმი იყო ეს კაცი, სიხარული იყო და აი 55 წლის წინ ბერიკაშვილების დიდი ბატონი გივის და ქალბატონი ლეილას ოჯახში 9-თვიანი მოლოდინის შემდეგ ციცოცხლე დაიბადა, სიხარული დაიბადა და ჩემო გია გავიდა წლები და ისევ იმ 9-თვიან მოლოდინში ვიყავით, რომ ზურიკო ახლიდან უნდა დაბადებულიყო. ღმერთს ვეხვეწებოდით, რომ ერთხელ კიდევ დაიბადოს ეს ბიჭი და საუბედუროდ აი ესე ტრაგიკულად დამთავრდა მისი ცხოვრება. ისე წავიდა იმ ქვეყნად, ჩემო ძვირფასებო, რომ არასოდეს არავინ არ განუკითხავს. კაცი არ განუკითხავს. ეს არის უდიდესი ქრისტიანული მადლი, უდიდესი ქრისტიანული თვისება, რომელიც რა თქმა უნდა ერთეულებს აქვს და ზურიკო საუკეთესო მეგობრის გარდა იყო უდიდესი შემოქმედი. მე ბედნიერება მომხდა წილად, თითქმის 30 წელი ვიყავი ამისთან ერთად სცენაზე და ყოველთვის ვაოცებდა ხოლმე მისი მიდგომა. ის იყო დეკლამაციის დიდოსტატი. აი წერან თქვენ ახსენეთ და მართალი ბძანეთ რა, ჩემო გია, როგორ ახერხებდა ამ სატირული ქვეტექსტების შეგრძნებას და როგორ სწორად გადასცემდა მერე ამას მაყურებელს. ეს შევამჩნიე, როდესაც
ზურიკო კითხულობდა ბატონი ჯემალ ბაღაშვილის შექმნილ იგავარაკს. ერთი ზეიმი იყო რა. ამ კაცის შემოქმედება და მასთან ერთად გვერდში დგომა და სცენაზე ყოფნა ხო საერთო და მე ერთს ვეტყვი ჩემს ძმას მადლობა ჩემო ზურიკო იმ 30 წლიანი ბედნიერებისათვის რომელიც შენთან ერთად გავიარე. ჩემო ბესო შენ ახსენე აი ეს იგავი რომელიც მართლაც ერთ-ერთი გამორჩეული იყო ზურას საესტრადო შემოქმედებაში. დღეს ჩვენ ჩვენი ზურა ყავს წარმოადგენელი, იმიტომ რომ ზურას მრავალი წახნაგი ჰქონდა, ის მოიცავდა კინოს, სერიალებს, თეატრს პირველ რიგში. მაგრამ მას მნიშვნელოვანი კვალი აქვს დატოვებული ქართულ ესტრადაზე და ჩვენ რა თქმა უნდა ამ ნიშნით წარმოაჩენ და გვაქვს ახლა საშუალება ვიდეო, რომელიც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში არ ყოფილა ეთერში, შევთავაზოთ ჩვენი შოუს მაყურებელს. ახალი იგავი სახელწოდებით მეფე და ლიქნები. ზურა ბერიკაშვილი, მომავალი სკანდალური მეიგავი და ვინ ხარ შენ მეფე თუ მლიქნელი? ამას იგავიდან შევითხოვთ. მიდი ზურა. ოდესღაც თურმე ერთ მეფეს ვერაგობით და ღალატით ტახტი წაართვეს ქვეყნიდან განდევნეს ძალის ძალად. ძლივს გადაურჩა მტრის რისხვას 10-20 კაცი სამარა, 9 მცველი, 1 მლიქნელი ეზღა შემორჩა. ცხრა ღირსეული ვაჟკაცი მეფის სიცოცხლის მცველები, განთქმული პატიოსნებით სიმართლის პირში მთქმელები, არ დაუმალეს და უთხრეს, სადრა შეცდომა დაუშვა. აუხსნეს ძალაუფლება, ხელიდან რატომ გაუშვა, რომ ტახტზე ვერ დაბრუნდება აქ ხართეძოზე წოლითა. ბრძოლით დაკარგულს ვაჟკაცი იბრუნებს მხოლოდ ბრძოლითა. მლიქნელი ნარდით ართობდა თან, შეგნებულად აგებდა. სიმართლეს ერიდებოდა, მლიქნელობდა და აქებდა. სახოტყო სიტყვებს აფქვევდა დათაფლულს, გულის გასახარს ბრძენთა ბრძენი ხარ, გმირი ხარ, მეფე შენახარ რაც ახა. ჯარი შეხყარეს ერთგულთა, ახსავსე ბრძოლის ხალისით. პერი განდევნეს ქვეყანა, კვლავ დაიბრუნეს თავისი. მეფე ტიროდა. მაგამაქს, წინაშე თქვენი ერისა, რით გადაგიხდით მე ვიცი თუ ტახტზე ასვლა მეღისა. ტახტზე სულ მალე დასკუპდა, გვერდით მლიქნელი მოისვა. ცხრა წელს გაგრძელდა ღრეობა, ღვინის მდინარე შეისვა და როცა ცის კაბადონი წითლად შეღება აისმა, მომგვარეთ ისრა ვაჟკაცი მეფის ბრძანება გაისმა. მოგვარეს, მათაც სიმართლე არც ახლა დაუმალიათ, მეფეო ამდენი ღრეობით ხალხი შეწუხდა ძალიან, უკვე რამდენი ხანია ულუკმაპურო დარიან, თქვენკენ თუ დაფაზურნაა, იმათკენ გლოვის ზარია. ვიცით რომ არ ქსიამოვნებს წარე სიმართლის მოსმენა, მაგრამ ომიცით ზღვარი აქვს ქვეშემრდომების მოთმენას. მეფემ მიუგო, კარგად გზნობ, როგორი მაწევს მე ვარი. თქვენი გმირობა რომ არა, ალბათ მომკლავდა მდევარი. და ეს სიმართლის სინათლე გზას ვინათებდეს კელაპტრით. თქვენი ისეთი ვალი მაქვს, ვერ გადაგიხდით ვერაფრით. და რომ არ მქონდეს ვალისგან უხერხულობის შეგრძნება, თქვენ თავებს დაგაყრევინებთ, მეც ვალი აღარ მექნება. ამოქმედეს ნაჯახი. დანდობა შეუჩვეველი. სამაგიეროდ მლიქნელი გახდა პირველი მრჩეველი. ასია, მეფეს არ უყვარს ერთგულთა მიეთმოეთი. მას ურჩევნია მეხოტბე, მლიქნელი კარის პოეტი. ჩემო მეგობრებო, ახლა ამერიკის შეერთებული შტატებიდან პირდაპირ ხაზზე ყავს ჩვენი უსაყვარლესი მეგობარი, ზურას განუყრელი მეგობარი, ცოტაა რო თქვა ალბათ, აი ძმა ნამდვილი, ჩვენი ირაკლი კავსაძე. ჩემო ირაკლი, მოგესალმები. სამწუხაროდ მეორე გადაცემა, ჯერ ჩვენი დაუვიწყარი კახი კავსაძის გახსენებას ეძღვნებოდა წინა გადაცემა და აი ახლა მთლა თავზარდამცემი ამბავი დაგვემართა და აი ამ თემაზე გიკავშირდები და სწორედ ამიტომ ხარ დღეს შენ ჩვენ შოუში. გისმენ შენ გენაცვალე? კი ბატონო, კი ბატონო. სწორედ რომ სწორედ აღნიშნე რომ თავზარდამცემი ამბავი დაგვემართას უყელას. ჩვენმა ქვეყანამ დაკარგა ძალიან დიდი ადამიანი. ზურიკო ბერიკაშვილის სახით. როგორც ადამიანი, როგორც არტისტი, როგორც მეგობარი, როგორც ძმაკაცი. როგორც უბრალოდ ქართველი კაცი, არც მჯერა კიდევაც და არც მინდა რომ შემოუშვა ჩემს გონებაში ეს რაღაც გაუგონარი
გაუგონარი ამბავი, რომელიც ვერ გავიგე რა მოხდა ისეთ, ვერ გავიგე. მიუხედავად იმისა, რომ 9 თვე ზურიკომ აი ესეთი ჯოჯოხეთი გამოიარა, მოდი ესე ვიტყვი, თითქოს შინაგანად დროთა განმავლობაში ეგუებოდი შენ რაღაცას, მაგრამ თან მეორე მხრივ შენ თავს ეუნებოდი, რომ როგორ კაცო რა ხქია, ეს კაცი უნდა დაბრუნდეს და ჩვენთან ერთად უნდა იყოს. ვერ ხვდები მე თბილისში ჩამოვალ ხოლმე, აი ის ერთ-ერთი მთავარი პუნქტი, რომელიც მე აუცილებლად უნდა მომენახულებინა ან მომეკითხა, რომ არ დამხვდება. ვერ ხვდები როგორ მოხდება ეს ყველაფერი რა. ცხრაში ვიყავი მასთან ნისული. და როდესაც გამოდიოდი პალატიდან, მე ნუ მოვეფერე ზურიკოს რა, ესეთი ფრაზაც უთხარი, რომ მეთქი დავბრუნდები თქო. მაგრამ რო გამოვედი პალატიდან, ჩემ თავს ვკითხე რა, რა უნამუსო ადამიანი ხარ მეთქი შენ თქო, რომ ადამიანი სულ ხაფავს და შენ ეუბნები, რომ მე დავბრუნდები, იმიტომ რომ შენ კიდევ გინდა ნახვა ადამიანი, როგორ სუნთქავს. მე ვერასდროს ვერ გავუშვებ, არ ვუშვებ, კიდევ არ ვუშვებ, რომ მე ის აღარ არის რაღაცას, რაღაცას მგონია, რომ მასლა სხვა ადამიანზე ვლაპარაკობ რა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ჩვენ ძალიან დიდი ადამიანი დავკარგეთ, მასლა ძალიან დიდი ადამიანი დავკარგეთ, მიუხედავად მისი მორიდებისა, მისი ძალიან სისულელემდე თავმდაბლობისა. აი ადამიანი ხო შეიძლება თავმდაბალი ხარ, მაგრამ აი ესე, ესე სიგიჟემდე და სისულელემდე თავმდაბალი, აი ასეთი იყო ზურიკო რა, ასეთი ზედმეტად თავმდაბალი ადამიანი ამასობაში, ამასობაში გამოჩდებოდა თუ არა და იმ წამსვე რაღაცა გულს გაგითხობდა და რაღაცა ღიმილის, ღიმილს მოგკვრიდა სახეზე რა. აი მისი უბრალო გამოჩენაც კი, როდესაც შევხვდებოდით ხოლმე ერთმანეთს და ეთერ შორიდან რომ დავინახავდი, ან სადაც შევხვდებოდით, ზოგჯერ მარჯანიშვილის თეატრთან, ზოგჯერ მაჩაბელზე მოვიდოდა კახის სახლში, ხან მარჯანიშვილზე ამოდიოდა ჩემთან, დავინახავდი თუ არა და აი ბედნიერი ვხდებოდი რა. აი შინაგანად რაღაცა ის ბედნიერება მეუფლებოდა, იმიტომ რომ ხედავდი ზურიკოს და მის გვერდით ვიყავი რა. ძალიან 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 დიდი ადამიანი დავკარგეთ, ჩვენი ზურიკო პერიკაშვილი. ირაკლი, ძალიან დიდი მადლობა. მე ვიცი რამდენად რთულია შენთვის. თქვენ მადლობა. რთულია თითოეული შენგანისთვის. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შემდეგი ჩართვა ჩემი და შენი აუცილებლად იქნება ნათელ და ბევრად უფრო სასიამოვნო თემაზე. დროებით. მიცოცხლე ჩემო კარგო, გაიხარეთ. ყველას გაგოცეთ ვინც ხართ სტუდიაში და ყველას გეხმობთ თელი გული და სული. დიდი მადლობა, გაიხარე ირაკლი. მადლობა. მოგმაროს ვართ. მიცოცხლე. აბსოლუტურად ზუსტად თქვა ჩვენმა ირაკლიმ. აი მართლა ვერაფრით ვერ გაგვიცნობიერებია რა მოხდა და ეს ადამიანი, რომლის ასვლას არამც თუ არ ველოდებოდით, არასოდეს გეთმობოდა, იმიტომ რომ სადღა ესეთი ხალხი, როგორი ზურა. აი მართლაც საუკეთესო იყო ჩვენ შორის, საუკეთესო იყო ჩვენს თაობაში ყველა ნიშნით. და მართლაც დაუჯერებელია, აი აქ იჯდა ჩვენს თვალწინ სულ ცოტა ხნის წინათ, როდესაც ჰქონდა გადაცემა და ვიხსენებდით მის დიდებულ და მართლაც ლეგენდარულ მამას, ჩვენს უსაყვარლეს ბატონ გივი ბერიკაშვილს. ერთხელ ზურიკო მრავალ თხას იკეთესთან ერთად კიდევ ერთი ტალანტით იყო დაჯილდოებული, იყო ფანტასტიკური მთხრობელი. თან ისე ბუნებრივად სადად უბრალოდ ყვებოდა, რომ ამ დროს ვერ მოწყვეტდი თვალს და იცი რომელი ვიდეო მინდა შევთავაზო ხოლმე ჩვენი შოუს მაყურებელს, აქვე ჩვენ შოუში იმ გადაცემაში, რომელიც ვახსენე, როცა იხსენებდა მამას და ყვებოდა ერთ ისტორიას ბატონ გივი ბერიკაშვილთან დაკავშირებით. აი ეს ახში გეძახი, აი არის ზარუფიო, რომ აი მომიდუღე ყავა,
აი რაღაცა შევჭამ რამის გამიცხა. აი თავისით ყველაფერი არ შეიძლება. რაც თავი აი ძიმე რა, აი ძიმეს აწევის დროსაც არ გთხოვდა რომ შვილო მოდი რა. იჭიყევ ხარ აი ახალგაზრდა რომ ამაწევინ. არა თავისი ცენტრი დაინახავდი და ესე აუშვი ხელი ჯანზე იყო ბოლომდე და კიდე შუა წლებშია რა აი ეხლა რო ვარ ცოტა დიდი ჩემზე და კარგ ფორმაშია. დილა სადგან სადმიდიხარ წამოდიო კაკალი დაუბერწყოთო რა კაკლის ხთველი მოვაწყოთო. მამა კარგი მეუთხარი ეგერ 15 მანეთი ღირს ბაზარშია გარჩეული ეხლა რა უბერწყოთ კარგი კარგი და თან როგორც თქვენთან ზმაკაცობდა ახალგაზრდებთან, თეატრის შემეგობრებთანაც ზმაკაცობდა და რამდენიმე ბიჭს მოხვია ხელი ეტყობა დაურეკა. წინასწარ გაფრთხილებულიყავ და წავიდა. მოწინავე კაკლის ბერტყავები. მიზეზი, მიზეზი, დაღამდა თო უღამია, არ ჩანს კაცი, ეხლა ის არ არის ეს მობილური დარეკო, პანიკაში ვარ დედაჩემს გულყრა აქვს უკვე, ვაიმე დავიღუპეთ, გადაცვლდნენ, აღაცა სხვები დაღუპა თვითონ მაგას არ ვიცი, ახალგაზრდა აი ეს ბოლცას კადოხელი შემოვიდა მანქანა. ცოტა პაუზა, მივხვდი რომ ნასვამია და ჩავედი მეთქი კაკალს არ ვიფიქრიო, კაკალს ჩამოვიტან, ჩავედი მანქანა არის სავსე ნივა ტომრებით, კაკლის ტომრებით. გები მეთქი ხე მოდი შენ მეთქი წყნარად მეთქი ადი სახში. ამას ნენელას მაკაცებს დაურეკავ, ამოვზიდავთ ეხლა რა პრობლემაა და. აიცა ა რა ვიცი ზათი შენ შენ თომარ აიღე მე ჩემს ამ და მე შემწყო ხა მეზობლებმა ხოც ხმაურზე ცოტა სახში მომღალი სიტყვა რო თქვია კაცმა რა იქ ეხლა როგორ შენ როგორ მე როგორ ვერავწევ და აი მეთქი რაღაცა ჩამოვალაგეთ და ამა ტარცა ყველაზე დიდ თომარას ხელი მოიგდო ზურგზე და სადარბაზოსკენ აი ესე გავარდა გავარდა და ამ ინერციით თავი ვეღარ შეიკავა დაეჯახა პირველი სართულის კარებს. არაჩვეული ქალბატონი ცხოვრობდა მარო ტაილურაშვილი სადარბაზოში და აი კარები არიკეტებოდა ისეთ სადარბაზოში და დაეჯახა ამ კარებს და შევარდა პირდაპირ ესე ჩაჯდა ამ კომრიანად. იქ ატყდა კივილი ხა. თორე რა ხდება? თავარი რა არის? მეზობლის ქალბატონები შეკრებილი არიან და თეფს ატრიალებენ. სულებს იძახებენ. და უცებ აი მოლოდინში რო არიან სახელები ნიშანი რა უნდა მის ამ თეფში არც ვიცი რა ხდება სიგნალი ერთსანთელი ანთელა აბა სადახა ნიშანი კივილი ატყდა და ეს დავინახე მიუყვევი მეც უკან ივის რეაქცია რა აქ ვითომ ეგრე იყო საჭირო მოიგდა ისევე სტომარე და დააწყოზები ნინაკა შენ ქონდა იმის ბედნიერება რომ ზურიკოსთან ერთად სცენაზე გარიყავი როგორც მარჯანიშვილის თეატრში ისე ფილარმონიაში და აი ეს ოჯახი ჩვენთვის ძალიან ახლობელია და მოდი შემძანე ძალიან მიმძიმს შემოგია და არც კი ვიცი საიდან დავიწყო მაგრამ მართლა დიდი ბედნიერება იყო რომ აი მართლა ბედმა მარგუნა ზურასთან ერთად გამეტარებინა ათეულობით წლები როგორც ცხოვრებაში ასევე სცენაზე და ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვიტყვი რომ ის მართლაც უნიკალური ადამიანი იყო. არ შეიძლება მასთან ერთად აი 5-10 წუთი გაგეტარებინა თუ ვინმე ოდესმე შეხვედრია ზურას და მეთანხმება რომ ეს იყო აი საოცარი სითფოთით და საოცარი კეთილშობილებით სავსე ადამიანი. ფაქტურად ყველა ღირსებით შემკული პიროვნება იყო. აი ჩემთვის კიდე ორჯერ ორ მაგად ბედნიერება იყო ის რომ ჩემს მშობლიურ მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე და ასევე მშობლიური ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზის სცენაზე ჩვენ ვიყავით პარტნიორებიც გარდა იმ საოცარი მეგობრობისა. ну აი უნდა ინატრო ასეთი პარტნიორი. ზურა იყო მართლა საოცარი როგორც მეგობრობაში ასევე სცენაზე. არ ვიცი ალბათ მთელი დღე არ მეყოფა ზურაზე საუბრით და ქალბატონი ლეილათი რომელმაც მართლა თაობები გაგზარდა ზურას დედამ. იმიტომაც იყო ზურა საოცარი მეტყველების და გასწაული იყო იმიტომ რომ ესეთი სპეციალისტის გაზრდილი იყო როგორც ლეილა. მე ძალიან მინდა მოვეფერო ამ ოჯახს. ჩემი ლეილა კაპანაძე იყო სასწაული ქალი. მე აღავლაპარაკო ბატონ გივიზე ჩვენთვის ყველასათვის როგორი იყო და ჩემი მანანა ბერეკაშვილი რომელიც უზადო პროფესიონალია ისევე როგორც ზურა, ისევე როგორც ლეილა, ისევე როგორც ბატონი გივი და ზურა
მართლა ყოველთვის ჩვენ გულებში იქნება როგორც ცოცხალი, სულ მაქვს მისი სახე თვალწინ, რა თქმა უნდა მომღიმარი ყოველთვის. და ასე დარჩება ჩემს გულში. ინა გამოდი, გავიხსენოთ ახლა ეს პერიოდი, ეს ბედნიერი დრო, როცა ერთად ვიდექით სცენაზე. ეს იყო წელილა ჭიანჭველას ის ვერსია, რომელიც იუმორინაში დაიდგა, სადაც იგი იყო ბრწყინვალე წამყვანი და იმავდროულად იყო ჭიანჭველაც. და ხშირ შემთხვევაში ჰქონდა ხოლმე სულ რამდენიმე რეპლიკა, მაგრამ როგორ აცოცხლებდა, როგორი ზუსტი იყო თითოეული მისი შეფასება. და მოდი ამის დასტურად მივცეთ ერთი ფრაგმენტი, სადაც იგი სწორედ ჩვენთან ერთად არის სცენაზე. Алло, алло, алло. გესმით ჩემი? არა, არა, ჯერა დამხჭვალა, მაგრამ იმედია მალე დაიხჭება და ძალიან მაგარი მასალაც გამოგვივა. რა, პირდაპირ ეთერში ვართ? გთავაზობთ პირდაპირ რეპორტაჟს იმ დინარიდან, რომელშიც იხჭება ჭიანჭველა. ჯერჯერობით გაურკვეველია, სიყვარულის გამო იკლავს იგი თავს თუ პოლიტიკური პროტესტის ნიშნად. მე ახლა შევეცდები ეს ყველაფერი გავარკვიო. უკაცრავად, შეყვარებული თუ ხარ? მადლობთ. რაიმე კურიოს ხომ ვერ გაიხსენებდით? გასაგებია, შეყვარებული არ ხოლია, კურიოს ვერ იხსენებს. ესე იგი პოლიტიკური პროტესტია. არ გადართოთ, ექსკლუზიურად მხოლოდ ჩვენ სარხზე. თქვენ ბოლომდე ნახავთ, როგორ ტიტანიკი ვიჩაიძირება, მე ამბოხე ჭიანჭველა. ჟურნალისტ, კაბელი მაინც გადმამიგდე, გოგო, ეგება მე ვეჭიდო. ჩვენ გენაცვალე უკაბელო ტელევიზია ვართ და თუ შეიძლება გვაცალეთ მუშაობა. ჩვენ მაშველები კი არა, ჟურნალისტები ვართ, ჟურნალისტები. ა? აგერა ხავსი და მოეჭიდე. და საერთოდ ახლა ჩვენს გადაცემაში რეკლამის დროა. მე იცი რა მინდა მოყვე. ამას წინ აქ თქვი ეს მე გადაცემაში, მაგრამ მაშინ სხვა განწყობა ჰქონდა ზურიკო ჩვენთან იყო. ამახსენე ახლა ერთი შემთხვევა რა. წვეულება და ყველა ჩვენთანგანს ლოცავენ და მათ შორის მოვიდა ზურიკო სადღეგრძელოს დრო. და ლოცავენ ზურიკოს და თამადამ დალოცა ზურიკო, მერე მარჯანიშვილის თეატრის მსახიობებმა, ჩვენებმა ესტრადიდან და მომიწია მე. და შემომხედა, შენ არაფერს იტყვიო. როგორ არ ვიტყვი მეთქი და წამოვდგი და ლოცავ ზურას. ჩემო ბედნიერო კაცო მეთქი. ჩემო მეგობარო, ნიჭით სავსე და ასეთი ლამაზი დებმამის პატრონი ხარ მეთქი. ერთი მეთქი, უბოლი კაცი ვარ და ერთი თხოვნა მაქვს შენ და გამიზიარე რა, მამაშენის და დედაშენის სიყვარული მეთქი. რა უნდა გეგე მაგასო? мама ჩემი სიყვარულს გიზიარე ფილარმონიაში და დედა ჩემი სიყვარულს თეატრალურ ინსტიტუტში. მართლა ასე იყო, ბერიგაშვილების ოჯახი ჩემთვის იყო ძალიან თბილი და ძალიან ახლობელი. ზურიკოზე მახსენდება კიდე ერთი შემთხვევა, მისი პოპულარობასთან დაკავშირებით და როგორი სახალხო იყო. ზემო იმერეთში გვაქვს ნინაკა, გახსოვს შენ? კონცერტი. და ზურიკოს და ნინაკას მიყავს ეს კონცერტი. ჩატარდა შესანიშნავად, ხალხმა კარგად მიიღო და როგორც წესი, მეორე მაყურებელი ამოდის ხოლმე სცენაზე. და სცენაზე ამოვიდა ერთ-ერთი დარბაისელი იმერელი კაცი, ყველას მოგესალმა და ზურიკო ბერიკაშვილს ეუბნება. ბატონო ზურაო, მეო მრავალშვილიანი мама ვარო და ერთი თხოვნა მაქვს შენთან. ჯო ყველა გავჩერდით, ახლა თხოვნა გასაგები, აბა რა უნდა თხოვოს ახლა ზურიკს? თუ შეიძლებაო, შვილი მომინათლევ და სამი მცირე წლოვანი ბავშვი მოანათლია ზურიკოს. აი ესეთი შემთხვევა, აი ეს მადლიერების განცდა იყო ზურიკოზე და აუცილებლად აღინიშნოს ბატონო გია ერთი რამ, რომ აი წეღან მრავალჯერ იყო უბრალოდ, რომ როგორი ხათრიანი იყო და მე ერთმა როლმა გამაოცა. ასეთი გარდასახოლაც ძველ ბიჭს თამაშობდა ზურიკო. და რო შეხედე მეთქი ზურიკო ამას ხვიც ახალს არა კაცო, ამას ვერ გააკეთებ ზურიკო მეთქი და ისე თამაშობდა იმ ძველ ბიჭს, რომ რაღაცა არნახული იყო. ახლა მე რა მინდა ფრაგმენტი შევთავაზა ჩვენი შოუს მაყურებელს ისევ წელილა ჭიანჭველიდან, რომელიც დღესაც აქტუალურია, მინდა გითხრა, სადაც იგი ამჯერად ჩვენთან ერთად არის სცენაზე. ჭიანჭველა ჭამიებო, მტარვალებო, ძის, ძის! აი სადამდე მიიყვანა ხელისუფლების უპასუხის გებლობა მუშევრობით გაწამებული პატიოსანი ალალი მშომელი ჭიანჭველა. შეხედეთ, კაცი თავს იკლავს. ეს გახლავთ პროტესტი არსებული რეალობის წინააღმდეგ. ხელები, ხელები შორს ჭიანჭველასაგან. ოპოზიცია, ბრანწი, ბრანწი კაბოშო, ხელები შორს კი არა, ახლო მოწიე და ამ ამიყვანი ამოყერი წყლიდან ვიღწობიე და სოდაც გაძელი შენ გენაცვალე, მაგერ ხალხს მოეჭიდე, რეგიონებიდან ხალხ ჩამოიყვან, მიტინგს ავაგორეთ, ბიჭო, სოროს მაყუც ავახეთ, ამწერი ახლა იყირე ჩემთან ერთად. ბრანცი, ბრანცი, ბრანცი. უკაცრავად თქვენ მიმბრძანდებით? მე გახლავართ ლიდერი ახალი პარტიისა, სახელწოდებით ბრანცი. დღეს ამ ხელისუფლებას რეალურად სამი ძალა უპირისპირდება. ახალგაზრდული მოძრაობა ანცი, ტრადიციული ყანცი და ჩვენი ბრანცი. როდის გვეშველება? როცა სამში
ერთი გამოიმარჯვებს. და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ სამში ერთი სწორედ თქვენ იქნებით? აბსოლუტურად. წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ჩვენ ყველას გავმარ. ჩვენ ელი კოსმოს დაპოვებლად სვანეთისაკენ წავიდა. ლენტეხში ცნობილ მუხასთან სულ ხტუნვახტუნვი თავიდა. მერაბ შენ ახსენე ზურიკოს აი მასაც იშვიათი უნარი გარდასახვისა. ყველაფერში ხო ესეთი ბუნებრივი იყო და ორგანული და მათ შორის აი მასში როცა ძველბიც თამაშობდა და მისი აი ეს სახე ჩვენ მერე გამოვიყენეთ მინი მიუზიკლში კომბლე. და აგერ არის ბატონო კომბლე, კომბლეს როლის შემსრულებელი ლევან შენგელია და ჩემო ლევან. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. პირველ რიგში ბოდიშს მოვიხდი მაყურებელთან. ხმა მაქვს ჩახლეჩილი, მაგრამ ვერ გადმოცემ იმას, რისი თქმაც მინდა, მაგრამ ორი სიტყვით ჩემზურაზე რო არ მეთქვა დღეს თქვენს გვერდში არ შემიძლია. ჩემი დებიუტი რო შედგა ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ძვირფასო მაყურებლებო. ზურა იყო ჩემი მასპინძელი. ზურა დამხვდა, ზურამ გამოაცხადა ჩემი გვარი და სახელი. იმ ყველა გამხნევება მივიღე მაგ ადამიანისგან, ჯერ კომპლექსი და არ მაქვს ხორებაში, მაგრამ იქ უფრო თამამი გავხდი. თამამი იყო ზდილობიანი. აი, სუ ამას მეონებოდა ლევან, არ შეგეშინდეს პირველი ნაბიჯები, ხალხი თუ შეგიყვარებს, თავარი ეგ არის, მეტი რა გინდა ადამიანს. სითბო, ოღონდ ეს არ იყო ნათამაშები, გია, ეს იყო ნამდვილი, რასაც ვერ ითამაშებს ადამიანს. შეიძლება როლი შეასრულო, მაგრამ ეს არავის არ დაუველებია მისთვის, რომ ლევანი შენგელიას ეს უთხარიო. ის სულში ჩავიდა. ერთ პატარა მომენტს გავიხსენებ. კომპლექსს ესეთი რომ აცხადებს ერთ-ერთი მსახიობი, ბატონო, ალალი კაციაო, კომბლეო და უნდა გამოვიდი ამ დროს სცენაზე. გამოდიო ხა პირველი ნაბიჯებია და მეთქი ალალი რომ ძალიან ალალი გავაკეთე ალბათ. და რეპლიკა მომესმის ესეთი იცო ალალიო დებილი კი არა ხო ხა მსახიობებში ხო იცი მოსულა ეს ხუმრობა და იმ მომენტში სურას გაეცინა ჩემო გია საერთოდ არ იყო ეს გეგმაში სასიცილზე ალაპარაკ სურამ გაიცინა და ავხევით ყველა და ხალხს დღესაც გონია რომ ალბათ ეს დადგმული სცენა ესე უნდა გაცილებელიღოთა სპეციალურად არ ვიცი უხერხული მდგომარეობიდან გამოყვანის დიდოსტატი რა ნამდვილოსტატი შენ თვითონაც დარწმუნებულიყავი რომ ესე იყო ალბათ აგებული მამამისი შვილია მაგრამ ადრე შესაძლებელი იყო აჭრილიყო რა და დაალაგე რა თქმა უნდა ჩემო ლევან ვახსენეთ კომბლე დამოდი ეს ფრაგმენტით შევთავაზოთ მაყურებელს რომ აი ესე ძალიან დიდი ხანი ეთერში არ ყოფილა სადაც კომბლე არის ლევან შენგელია ხოლო აი ძალიან სახასიათო და მაყურებლისთვის საყვარელ როლს ტურიკოს როლს ასრულებს ჩვენი დაუვიწყარი ზურა ბერიკაშვილი აკრა თუ სხვა გაგიმართავთ ე ამობას მე უყურებს მაო ამ ხურებს რომ აატარებ და ჩამოატარებ კაი ბიჭებს სტილი არ გვინდა ჰა რა ქვია შენა ბიჭო კომბლე ბატონო მე არ უნდა იცოდები ეს ლაპარაკები შეუძლებ რო შენა მე ძმაო ტურიკოს მეძახიან ეს ლაპარაკები ო არა გაგიგონია მგელს გლობა ერქვა ტურამ ქვეყანა ამოაგდო ის ტურა მე ვარ და ვაფშე ამოგძირკვავ ეხა 18-ვარიანი რა გნებავთ ბატონო აუ ეს ვინ არის რამნებავს და შენი გამონაცვალი გალამანი რა უნდა მნებავდეს ბიჭო ცხვარი მაიტა ეხლა თორე ცხვარი მაიტა კი ბატონო უღუთ ქენ არის ნერულო და ცხრებს ზაღლი მოგართა ჩვენი უსაყვარლესი გია ბურჯანაძე შემოგვიერთა, რომელსაც უამრავი რამ აქვს სათქმელი ბერიკაშვილების ოჯახზე, თავად ზურიკოზე და ჩემო გია. შენთან გადმოვალ სიტყვას. ნუ მთელ საქართველოს დაწყვეტა ზურიკონ გულ ეს ფაქტი არის, ხო? ნუ მთელი საქართველო იცნობდა, არ იცნობდა, ძალიან განიცდი და ამბობს. და მე და გივი ბერიკა რა, მეგობრობდით კაცო, რომ მოვედი თეატრში იმავე წელს ვითამაშე გივისთან ერთად და მე ამ წლების მანძილზე რაღაცა დავახლოვდით ძალიან. ახალი დაწყებული მეგობრობა გვაქვს რა, მაკაცობა, ნუ ჩათვალი და
Co bodia lobdit zalian bers. Titkos tbilisi gvaqlda ekhla. Sami rayonshi tsamo ekhla tsamo igvelodebia ra. Co etkhel sadgas midivart da. Co atqop ragat svanairat ar givi ra. Ai ragas kunchatqobilit ragatsa da suprastaro davjekit. Metki zakhari jakchirs metki ra ra. ვიჩო ზურიკომო ისეთი რამე გააკეთაო და დამცეცხლა რა მეთქი რამე ცუდი ხوار გააკეთა და არ ვისნობდი ზურიკოს მაშინ ზურიკოს სკოლის მოსაფე იყო მაშინ ხოლო გივისთან ახალი დაწყებული მაქვს ეს მეგობრობა მეთქი რა მეთქი რა გააკეთა ასეთი მეთქი კაცო და მომიყვა ეგეთი ამბავი რომ რაღაცაზე ვიყავითო სასაფლაოზეო мамаჩემისო რა ზაქროს სასაფლაოზეო და კაცო ეს შესაღები მაქვსო ღობეო ეს რკინის ის ყოფილა რა ეს გისოსებიანი გუბე რაღაც საფლავის და ხო და აი ვერ მოვაბი თავი ვერ მოვაბი ისე ვთქვიო რა კაცო გავიხედეო და ზურიკო მისულა თურმე წაუღია საღებავე ეს ისა ფუნჯი რაღაცები და შეუღებია მთლიანად და გივი გადაირია რომ გაიგო რომ ნახა ესა და რაღაცა ცრემლიანი გივი რა რომ აი შვილმა რომ ესეთ იმიტომ თვითონ გივის мама ადრე გარდაეცვალა ხო ზაქრო და ხოდა ეს ისა განსტა როკონდა. მისი სახელი დაარქვა ზურიკოს. ზურიკოს ქვია ზაქრო. ოღონ მედიკო კუჩუხიძის მეტი არავინ არ ეძახდა ზაქრო. რეპეტიციაზე ზაქარია და უძახდა ზაქრო და ეს ზურიკო ეს ზურიკო კაფიანიძის შემოქმედება არის. მოგაჩნდა ზურიკო პატარა და მივიდა ზახში ამას ბოცა უდებს იმაზე მანქანაზე და მეზობლებთან კეიფობს და ზურიკო სავა გამომარჯო ზურიკოს მოსვლა. რომევი და გივი კაცო რა შვებიო და კაცო ზურიკო კაცო ზაქარია დავარქიო შუსო ზაქრო და мама ჩემი სახე ანუ შენაც გინდა და მე ზურიკოს დაუზახებო და შერჩა ზურიკო და მთელი საქართველოს ზურიკოთ ისნუ აი ბევრი მინახავს არტისტების ხო ჩვენი შვილებიც და ჩვენ რო პატარები ვიყავით კიდე უფროსების შვილები და რაღაცა ყველას რაღაცა ისაუბს მაინც ხო რაღაცა რო დიდი კაცი შვილია რა ხო დიდი არტისტები იყვნენ ესენი ხო ხო და აი ძალიან იშვიათი გამონაკლისი რომ საერთოდ არაფერი რომ გივის შვილი ამ დროს გივი იყო მე ვისაც მოუსრები ვარ და ძალიან ბევრს მოუსრები ვარ აღარა ვარ პატარა და ვერიკო ანჯაფარიძე დაწყებული ყველას მოვესწარი ხო ეგეთი პოპულარული კაცი მე საქართველოსში არ აი ამობენ რომ ჟორა იყო ეგეთი პოპულარული შავგულიძე რაღაცა ნუ არ ვიცი ჟორას მე ვერ მოვესწარი ჩემ დაბადებამდე დაიღუპა ჟორა აი რა შეიძლება გივის ხო ეგეთი პოპულარული კაცი და თან არა მარტო კახეთში ყველგან იმიტომ რომ სამეგრელოშიც ყოფილვარ ჩვენა იმერეთში გურიაში რა ვიცი აფხაზე სადაც არ ვიყავით ხო ნუ ხალხი გიждდებოდა ამ იმას გივიზე რა და ზურიკო არ აი მსკავსი არაფერი მამამისის სახელი გამოეყენებინა სადმე არასოდეს მართლა არასოდეს აბსოლუტურად გამონაკლისი იყო ამ ხრივ. ვინ აღარ იყენებდა ბატონო გივის სახელს? არა მარტო ნაცნობები, უცნობები. ე კაცო, ერთადერთი იყო ზურიკო, რომელსაც არაზროს. არა, არა, ხო და ერთხელ თქვი კიდეც რომ აი გივი რო ხალხს უყვარდა, იმის ბრალი იყო მეთქი, მერე მივხვდი უკვე გივის გარდაცვალების მერე, გივის უყვარდა თვითონ ხალხი. და ხალხი გზნობდა ამ სიყვარულს, რაც გივისგან მოდიოდა და აი ზურიკოც ესეთი იყო, ყველა უყვარდა. მე ვერ წარმომიდგენია რომ ზურიკოს თავში რამე აი ცუდი გაელვება მაინც ყოფილიყო. იმიტომ იმდენად საყვარელი იყო ზურიკო და სულელას უყვარდა. სულელას აი დაწყებული სალაროდან კაპელდინერები, ისინი დამთავრებული კოლეგები, პარტნიორები, მეგობრები, ესენი მის თეატრში ვიყავით და გარეთაც ვისაც ზურიკოსთან ერთი საათი მაინც ქონია შეხება, სულელა ესე იყო რა ახალგაზრდა კაცის მიმართ რა, რომ აი ეგეთი სუფთა გულის, აი ეგეთი კეთილი ხალხის მოყვარული არის განათლება სუფამა მისის ძალიან იყვარდა და ძალიან. შემო გია შენ ახსენე მის დამოკიდებულება პაპასთან და ესეც არ არის შემთხვევით, იმიტომ რომ თავად გივის გახსოვს როგორი დამოკიდებულება ჰქონდა მის გამზრდელ პაპასთან, პანცკალასთან. პანცკალას. და სწორედ აი პაპა პანცკალას ის ცნობილი წერილი, აი აქ გვიდა ჩვენი ზურა, ითხოვ და მოდი ეს ვიდეო გავიხსენო და შევთავაზოთ ახლა ჩვენ შეზღაყურებელს. ძალიან. გამარჯობა ძის. გამარჯობა მამა. გამარჯობა პაპა, გამარჯობა ბაბო. გამარჯობა დეით, გამარჯობა მამით, გამარჯობა ძიაო, გამარჯობა ძალო. გამარჯობა ნათი. გამარჯობა თედო, გამარჯობა ვანო, გამარჯობა ნიკაო, გამარჯობა შაქრო. გამარჯობა მიხაო. გამარჯობა შხამაო. გამარჯობა ფხაჭაო.
ეს ინტონაციები ისე დაწერილო ვიღაცა მოწონდა ვიღაცა არა აი წევრში ჩანს რა და კიდე ნახევარი სოფელი იყო ჩამოთვლილი რა მე გძელდებოდა როგორ ახარ დედი როგორ ახარ მამი როგორ ახარ papa როგორ ახარ ბაბუ როგორ ახარ დეით როგორ ახარ მამით როგორ ახარ ძია როგორ ახარ ძალო როგორ ახარ ნათლი თედო ვანო ხაჭა ბაი წავიდა კაცო ახა ძალიანა ცივა მანდა დედი მანდა მამი მანდა papa მანდა ბაბუ მანდა დეით მანდა მამით მანდა ძიაო მანდა ძალო მანდა ნათლი მანდა თედო მანდა ვანო მანდა ნიკაო მანდა ბხაკრო მანდა მიხავ მანდა ხავა მანდა ხაჭაო აბა ეხა მე სხვა რაღა მოგწეროთ. კარგად იყავი დედი. კარგად იყავი მამი, კარგად იყავი papa, კარგად იყავი ბაბუ, კარგად იყავი დეით, მამი ძალო, ძანათლი თედო, აი ესე ძლდებოდა. უთმეტი გვერდი. ბრავო. მე რა შეიძლება გადავცემ. და იმან ატაროს ჯიბი. აი, დაბრუნდით. ახლა აი ამ დიდი დინასტიის შემდეგი თაობის წარმომადგენლებთან, ჩვენს უძვირფასეს ხალხთან ერთად, ეს არის ჩემი ზურიკოს დიშვილი, ანო მაისურაძე და ჩვენი ნიკო ნამიტაშვილი, რომელიც მეუღლე გახლავთ ანოსი. ჩვენთვის ხო ძალიან რთულია ყველაფერზე საუბარი, ახლა იოლი წარმოსადგენია ჩვენთვისაც და მაყურებლისთვისაც, თქვენთვის როგორი სიძნელეა, მაგრამ ჩვენ განაცემას ასე ქვია, ჩვენი ზურაბერიკაშვილი. მოდი ახლა თქვენს ზურაზე გვითხარით. სართულია ზოგადად, როცა ესე თუ სამართლობას აწყდები ცხოვრებაში, რომ ამაზე რო იფიქრო და ჩაუღრმავდე, ალბათ გადაირევი ადამიანი და რაღაცა ჩემი ცხოვრების გარდატეხა ზოგადად იყო, იგივე რო გარდაიცვალა, რაღაცა სხვანაირად შევხედე სიკვდილს, ესე ვთქვათ რა. და დავრწმუნდი, რომ სადღაც უკეთესია, იმიტომ რომ ესეთი ადამიანები ალბათ სადღაც უკეთესად არიან. შესაბამისად, აი ხა ვცდილობ ძალიან ყოველდღიურად, რომ ზურაზეც ესე ვიფიქრო. ანუ წარმოუდგენელია, მე ხა დღემდე გივის გარდაცვალებას ვერ შევეგუა და ლეილას გარდაცვალებას და დარწმუნებული ვარ, რომ ვერც ზურას წასვლას ვერ შევეგუები. უბრალოდ რაღაცა ხა უნდა ვისწავლოთ ამასთან ერთად ცხოვრება და ზურიკოს პოვნა ჩვენ ყოველს გულებში და თვალებში. რაც შეეხება ჩემ ზურაბერიკაშვილს, იყო ონავარი ვეძახტი, ხუმრობით ჩემი ონავარი ბიძათქო. და ვეძახტი რომ ხარ სულ მარად მწვანეთქო, იმიტომ რომ ნუ რაც თავი მახსოვს, ახლა 32 წლის ვარ და დაბადების დღიდან ბოლო წუთამდე სულ ერთად ვიყავით და სულ ერთნაირი იყო. ერთადერთი ნუ ოდნავ ჭაღარა შეეპარა თმაში და იყო ონავარი, იყო ჩუმი თან ამასთანავე, ადრე რო სახლის ტელეფონები იყო გემახსოვრებად ყველას. ზარი რო იყო სახლის ტელეფონზე და ვიღებდი და დუმილი იყო, ხვდებოდი რომ ზურაა. და რაღაც უნდა, მაგრამ რა უნდა? ეს უნდა გავიგოთ. ანუ არ უყარდა ბევრი ლაპარაკი და რა იყო ზურა ჩემთვის იყო ხანდახან მამაც იყო. ჩემი შვილებისთვის იყო papაც და მამაც ხანდახან. და მიხარია რომ ელისაბეთს კარგად ემახსოვრება ზურა და ვეცდებით რომ ალექსანდრესაც ახსოვდეს. ისევე როგორც გივი, იმიტომ რომ გივისაც გივიც ვერ მოესწრო ჩემ მეორე შვილს, მაგრამ გაიძახის ხოლმე რომ გივი papa, გივი papaო და ხა. შემდეგი ჩვენი სამუშაო ეგარი რომ ვიღალაცეთ ხო ისე როგორც შეგვიძლია რომ ვაცოთ. დარწმუნებული ვარ რომ თქვენ მაგას უთხოთ შესანიშნავად მოახერხებთ ისევე როგორც არ შემიძლია არამხოლოდ თქვენ არამედ პირველ რიგში ჩვენს მანანას ბერიკაშვილს არ უთხრა განსაკუთრებული მადლობა. იმიტომ რომ აი რაც თქვენ მოახერხეთ და რაც მანანა განსაკუთრებით რომ წუთით არ მოშორებია გერმანიაში და აი რა აი შეუძლებელი შეძელით მაგრამ სამწუხაროდ აი მოხდა ისე რომ აი აი დედა ჩემი და ზურას მეუღლე ასევე ხა მოგეხსენებათ რომ ეს მის გარდაცვალებამდე მისი სუდად ყოფნა და ესე ვთქვათ ეს პროცესი მიდიოდა 8 თვე ნახევარი და აი მანანა და თაკო მისი მეუღლე არიან ადამიანები რომლებსაც ერთი დღე არ ჩაუგდიათ ესე ვთქვათ, ანუ ყოველ დღე წარმოუდგენელი იყო ხა ზურიკოს ამ მდგომარეობაში ნახვა, იყო მე ცოდვა გამხელილი ჯობს და ალბათ სულ ორჯერ სამჯერ ვიყავი შესული მასთან თვითონ საავადმყოფოში უშუალოდ პალატაში, იმიტომ რომ ძალიან რთული სანახავი იყო და აი დედა ჩემი და
მისი მეუღლე ასე დაუღალავად ფაქტიურად ეკთნებაც იქცნენ ამ 8 თვენახევრის განმავლობაში და ხომ ჯერ აი ხა მანან ამბობს ხოლმე რომ ვერ მოშველიო და ეს არის მისი ყველაზე დიდი ტკივილი მაგრამ ნუ რაც შეიძლებოდა და რაც არ შეიძლებოდა ყველაფერი გააკეთა მან და ჩვენ ყველამ ერთად რომ როგორღაც ზურა არ წასულიყო მაგრამ კიდე ერთხელ ვიტყვირო ალბათ სადღაც უკეთეს ადგილას წავიდა ამის უჯერა ყველას და მერთმა შეგაძლებინოთ თქვენ თითოეულ თქვენ გასა. დიდი მადლობა. ჩემო ნიკო, შემზანე შეგინაცვალე. მოგესალმებით. არ ვიცი ხაც რო უყურებდი ბერიკას ფოტოს სიგიჟია მეთქი ვამბობდი, იმიტომ რომ ალბათ რამდენი ფოტოსკენ გავიხედავ, იმდენი ვერ მივხვდები. აი ვიხსენებდი ხა აქვიჯეკით ბოლოს ერთად. საუბრობდით აბსოლუტურად სხვა თემაზე. მასთან შეხვედრის პირველი წამიდან ისე იყო რომ თითქოს დიდი ხანია გიცნობს შენი მეგობარია, შენი ძმაკაცია, შენი ოჯახის წევრია. პირველ შეხვედრაზე მახსოვს ესე მოიხსნა საათი, მაჩუკა, თან ახალი გაცნობილი სიძე ვარ ჯერ კიდე შეკუმშული რო ხარ, მაგრამ ეს იყო ბერიკა, ეს იყო ზოგადად ბერიკების ძალიან დიდი ეხლაც ხომ მისი საათი. კი, ეხლაც მისი საათი მეკეთე. ეს უნდა გამოყვეს ღმერთის რომ ადამიანს ესე აფასებდე, ადამიანი ესე გიყვარდეს, ესე უბოროტო იყო ცხოვრებაში, იმიტომ რომ მართლა ვამბობ ხე პაპაზე რამდენჯერ მისაუბრეს, რომ ვამბობ რომ ცუდი მისგან არავისე მომისმენი და ანალოგიური იყო ზურა უბრალოდ არ მეგონა რომ ბერიკაზე ეხლა ამ თემაზე მომიწევდა საუბარი. ბერიკა ჩვენთან იქნება ყოველთვის და განმეორდები და ვიტყვი რომ ერთადერთი რაც შემეძლო დამეწერა იყო რომ მადლობა იმისთვის რომ გაიხარე ჩემო. ჩემო მეგობრებო, მადლობა იმისთვის, რომ იყო უბრალო, იყო ძალიან მაგარი კაცი და ეს მასწავლა რა. კენაცოლე. კენაცოლე. მოდით ახლა ის ვიდეო შევთავაზოთ ჩვენი გადაცემის დასასრულს, ჩვენი შოუს მაყურებელს, რომელიც ჩვენ და სამწუხაროდ და საუბედუროდ აღმესტავს ზურა ბერიკაშვილის უკანასკნელ გამოსვლას იუმორინას. მინდა უღრმესი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და თქვენი სახით ყველა მაყურებელს ვინც დიდი სითბო და სიყვარული აჩუქა გივის ის თავის მაყურებელს ის თავის უსაყვარლეს მაყურებელს თავისივე ლექსით რომელსაც სამადლობელი დაარქვა ასე მიმართავდა თქვენი დამსახურება თუ გივი კარგი კაცია წავალ და იქაც მიშველის თქვენი რეკომენდაცია მადლობა ყველა თქვენთაგანს ვინც მიძმო ვინც დამაფასა დაგფასებოდეთ სულ ყველას ეს სითბო 10000 ერთფასო მეგობრებო დარწმუნებული ვარ ზურა ბერიკაშვილის სახელი არასოდეს დაავიწყდება ქართველ მაყურებელს. დღეს ამით გემშვიდობებით და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.